მოგესალ მებით ჩემი სახელია ბიძინა გვარი დაფანაძე ჩვენი სალექციო კურსი ეძღვნება გარე გალაქტიკურ ასტრონომიას ანუ ჩვენ შევისწავლით ყველა იმ ობიექტს რომელიც მდებარეობს ჩვენი გალაქტიკის ფარგლებს ჩვენ მომდევნო სალექციო საათების განმავლობაში მიმოვიხილავთ სხვადასხვა ტიპის გალაქტიკებს, მათ მორფოლოგიას, მახასიათებელ პარამეტრებს, ქიმიურ შემადგენლობას, წარმოშობასა და ევოლუციას. გარდა ამისა, განსაკუთრებულ ყურადღებას გაუთმოთ გალაქტიკათა შორის სივრცეში არსებულ ნივთიერებებს, მის თვისებებს და როლს გალაქტიკათა წარმოშობასა და ევოლუციას. ჩვენ სალექციო კურსს დავყოფთ ორ ნაწილად. პირველი ნაწილი მიეძღვნება ნორმალურ გალაქტიკებს. ანუ ისეთ გალაქტიკებს, სადაც ელექტრომაგნიტური გამოსხივების გენერაცია ძირითადად ხდება სითბური მექანიზმების მეშვეობით. ხოლო მეორე ნაწილი დაეთმობა გალაქტიკათა აქტიურ ბულებს, სადაც გამოსხივება ძირითადად წარმოიშობა არასითბური ფიზიკური მექანიზმების მეშვეობით. ჩვენი პირველი ლექცია ეძღვნება გალაქტიკების განმარტებას და გალაქტიკათა აღმოჩენის მოკლე ისტორიული მიმოხილვას დასკვნით. ისმის კითხვა პირველ რიგში, რა წარმოადგენს გალაქტიკა? გალაქტიკა არის სამყაროს ყველაზე მსხვილი, სტრუქტურულად დამოუკიდებელი თვითმიმზიდველი ერთობა, რომელშიც გარდა ვარსკვლავებისა ხდება დიდი რაოდენობით გაზი, ტვერი და ჰიპოთეტური ფარული მასა. თუ უმთავრო ღამით სას შევხედავთ ისეთი ადგილიდან, სადაც დასახლებული პუნქტების განათება ან ვერ აღწევს ან მეტად მცირე რაოდენობით იჩენს თავს, დავინახავ სისხლის სიგრძეზე დაახლოებით ჩრდილოეთიდან სამხრეთის მიმართულებით გადაჭიმული ნისლოვან ზოლს, სადაც ვარსკვლავების კონცენტრაცია გაცილებით დიდია, ვიდრე სის დანარჩენ ტიპა. მოცემულ სურათზე მოყვანილი არის საკმაოდ მაღალი გარჩევადობის მონასახი ამ მისლოვანი ზოლს, რომელსაც ირმის ნახტომი ეწოდება. როგორ ჩანს ჩვენ შორეულ წინაპარს, ეს მისლოვანი ზოლი აგონებდა გადამხდარ პირებს. მაგრამ რას წარმოადგენს ირმის ნახტომი? ან რატომ დავიწყეთ ჩვენი ლექცია ირმის ნახტომით? იგი წარმოადგენს ჩვენი გალაქტიკის დისკს, რომელიც სიახლოვესაც მდებარეობს მზე, რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთ რიგით ვარსკვლავს. თანაც მარტოხელა ვარსკვლავს განსხვავებით ვარსკვლავთა უმრავლესობისა, რომლებიც ქმნიან ორჯერად, სამჯერად სისტემებს, ვარსკვლავ ასოციაციებს, გროვებს. ჩვენ გალაქტიკას ამგვარად პირობითად შეგვიძლია უწოდოთ ირმის ნახტომის გალაქტიკა. გალაქტიკის არსის უკეთ აქმის მიზნით წარმოვიდგინოთ, რომ ღამით მაღლა მთიდან უყურებთ
կաչաղչախելու Հիսուսի գաղտնիքի դիպքից։ Պարալելի Ռոմ գավառով գալակտիկաս քաղաքի շնթովաշ տիտեղուլի նատվող ասրուլեց վարսկուլավիս ռոց։ Հատմանդա գալակտիկերսի ու վարսկուլեմի սրետ կույտացիլ է միտմետի է։ Իդրենի դետանիցազի արսեղուլ ուելազետ իր քաղաքի նատվուրեմի սրից։ Հոլո նիսլի Ռոմելից պատ տաբորոսի քաղաքի արի չամոծորի ասրուլեց գալակտիկած շորիսետիս տվերիսատա կասիս ռոց։ Չյան գալակտիկասի աստին տվերի տատազի ձալիան դիդի ռավոդեն ոբիթա Ռոմելից մոցեմոր պտոգրապիազը դայիպլուրովան բնելի զոլեպիս սա։ Դա ասեր է մնաթի ուբնելի սախից։ Ուղսովար բրոշի ար արսելուկը իր միս նախտոնիս մեծիներ ուլի ասը։ Դա ամպրել սխադասխա էտնոգրապի ուր ծխարու էպտի ուլով մետաց սա ինտերեսոն կոսմոլովի ուր զարմությանց։ Ձվել վիկինգեպս Ռոմելից կամուրջով են հավիսի դապրովիսի ումերից դա հավուզարս ծենդր են ադրեղուլ շուասարվում էրից էրովից։ Մի աչն դա Ռոմես իր միս նախոնից արմողատի են դա զեցվիր ու զաս։ Ռոմելից մեզ ռովի թաց միչվալեմ ուլի սայի կյոշի բայմ Սամպրետ ամերիկաշի մի սխորելու ինդի էլ կատոնեց, մի աչ տատրով իր միս նախտոնի ծարմուվատիկ ենց, զեցունում դինարից, Ռոմելից մեզ ուգիթաց, մատի ամինդի զգմերթի ապու իլապում, ծխալս կաչովդա զեցում, հատա շենդվում իդին ծույմիս հատետ մորում Ձվելովիր տելևցի մի աչ դատորով մեզ իրմիս նախտոնին ծարմուադմնդա ուղեցյուր նիրից։ Հոգերսեն է բատ, Միլոսիղո բրակտիկուլա տեղտավետին դինար է ուղտեր, թա ծարմուադմնդա ուղտերթան թավար մախուսվլ Եր միստա։ Հումցա, ուպրով հմատ դոնեզ է, մատ աշե է դրոտ այսնատ ծազը բադակեմ ուլի ամտղովանի զուլի սաս։ Հատ շե է խեվամ սոպ լիոշի կոլազը գավուսել է ուղ սախելցո դեպաս, եր միստ աղթումիս։ Միլքի վեր։ Ես ինգլիսուրի սախելցոտ է բարսեի ձրեպա ինթարգնոս ռողորձ արձիզ գզան դա անալովի ուրի շինարսիսա ես տերմինի սոպիոսվայի մեջ մակալիտա գերմանուլատ միող շտրասի ռոմելից նիշնավս արձիզ կուչաս ան ռուսուլի մլեջի պուտ դասապամ սիղեպս ես տերմինի ձվելի բերձմուլի անալովի իսատան, գալակսիաս, դա միսի ծարմոշովա ձվել բերձում միտոլովի եսնան կաստակաց։ Եր ձորդ մերթերիս մացնի հերմեսնան, դա ապիրա ռոմ շույվի հերակլ է, դա ես հադա� Իգո նախևրատ, ադամիանի նախևրատ հոներդին, դիդանդուրի սզրգրովետիս ռոմեն բատ ումրավիս սագմիրոս սատները չայի դինա, մարամի դիվում ուտավորդ, ալբա, բրատի մաս ադամիանուրի մախասի է դեպրեցքոն։ Հերմես մամ,
es problemat adayetler şimdiki kızıyık. Eğer tavar edmetiz, zevsiz, soli, herya, Romeliç armadığında metta umravle sobis tezaz. Androl dinare tahılda, da tu muhaşte budala terakale miz duzuz mutlu, idir atma onda kutla. Her mesma çumat miyü bana çuydu, da her aslanda man daha iç bu, misi duzuz. Tumsa amoğulu dinelar, halıq metma kayıp izana, aks kutta, da felis, uheşi mozrağı, tavidan boyutsila çuydu. Çür duzu biriden gamoye saladı zarıdı. Zveli de zine bir çarpı, zveli bir gadayı varan köyü. Tam bu arat, nişemde gafse buldu. Bir misnaktı. Matrat Ramazi legenda. Kömet mobaneli ya. Satanadu. Nahatı. Sazat. Çantur uğrat olips. Mertebis mağazına kermesi, kalbini ki herak budur, çürü, herak. Etnografi ulu çanazerevi, uçven eden rom, zvela tuşevi, irmiz nakvons, Yerusalimiz gizas uçadır. Rogor çans, amsakal todeba sakutula dare doiz faktiro, Irmis nahtomi tsaze imedetsilat chdilvetidan samkhretisaken amma da sakartvelo da Yerusalemi sore samkhretis mimartulebit eti sitvit rati veravitari akhsnaber mouzebines magalo sametsmiero doneze zveli filosofosebi romlebits amdros astronomebsa tsamoadgnen da khonda rogorc tsesi Irmis nahtomis problemis dahtilos tavis çanatelebs şegnebulat autsebin konen. Asopiobis istoriasi Galileo Galilei iqo pirveli mesmieri, vins maval mesmierul donezze daiqo Irmis nahtomis. 1610 წელს, როდესაც მან თავისი ტელესკოპი შექმნა, იგი მიმართა ირმის ნახტომის მიმართულების და მან დაადგინა, რომ ცისამ უბარს ვარსკვლავების რაოდენობა გაცილებით უფრო დიდი უნდა ყოფილიყო, ვიდრე დანარჩენ სხვაობები უბარს. მან დაასკვნა, რომ ირმის ნახტომი სხვა არაფერია, თუ არა გროვების ერთობლიობა და ამ გროვებში გვხვდება ძალიან დიდი რაოდენობით ვარსკვლავი. Tabut mukani liaris, nahatin, romeliz bütünüz, tu rogor, kamu nasakin ni roman, tavisi teleskopis meşhur. Katolikuri eklesiya sayetot, medatske figuratiko kanskobeli Galileo Galilei sunma. Rats, გამოსახულია კიდეც მოცემულ სურათს. თუმცა, როგორც ხედავთ, ეს რა თქმა უნდა მხატვრის ფანტაზიას მიეკუთვნება, მაგრამ კათოლიკური ეკლესიის წარმომადგენელი ცნობის მოყვარეობას ვერ ძლევს და ისიც იყურება ეგრეთ წოდებული ეშმაკის ჯოგრების მიწვეული ცის მიმართულებით. Ალბათ, იმედი ჰქონდა იქნებ ჩვენი სამყაროს შემოქმედი დაენახა ამ ახალი შექმნილი ინსტრუმენტის მეთოდებიც. მიუხედავად ასეთი პროგრესისა, გალილეო გალილეი მაინც ვერ შეძლო თავისი აღმოჩენის კოსმოლოგიური მნიშვნელობის შესახებ. და ცაზე ვარცხლობ ასე არათანაბარი განაწილების მიზეზის გარკვევა მას შემდგომში ახარჯებს.
Შესაბამისი მიზეზის ძიება და საძე ვარცხლოთა განაწილების არათანაბარი სახის გარკვევა ეკუთვნის ცნობილ ინგლისელ მოყვარულ ასტრონომს ედვარდ რაიტს. 1750 წელს მის მიერ გამოცემული წიგნში მან დაასკვნა, რომ ირმის ნახტომი წარმოადგენს ოპტიკურ ეფექტს, რომელიც გამოწვეული უნდა იყოს დედამიწის ყოფნით ვარსკვლავთა მიერ შედგენილ ფენომენად, რაც მართლაც პრობლემის არსისადმი სწორ მიდგომას მას წარმოადგენს. თუც ჩვენ წარმოვიდგენთ უზარმაზა მრგვალ დისკს, რომელშიც იმყოფებით ჩვენ, თუ დაკვირვებას ვაწარმოებთ დისკის სიბრტყის მიმართულებით, მაშინ ჩვენ დავინახავთ უფრო მეტ ნივთიერებას ამ მიმართულებით, ვიდრე დისკის მაგალითად პერპენდიკულარულ მიმართულებით. იგივე ეფექტთან გვაქვს ჩვენ სახლი ირმის ნახტომის შემთხვევაში. მზე იმყოფება ჩვენი გალაქტიკის დისკში და ირმის ნახტომი სწორედ წარმოადგენს გალაქტიკის სიბრტყის მიმართულებას. ამ მიმართულებით ჩვენ ვხედავთ გაცილებით მეტი ნივთიერებას, ვიდრე მაგალითად თუნდაც გალაქტიკის პერპენდიკულარული მიმართულებით. ზემოთ მოყვანილი იდეა განავითარა გენიალურმა გერმანელმა ფილოსოფოსმა ემანუელ კანტმა თავის წიგნში „ბუნების უნივერსალური ისტორია და ზეცის თეორია“. ქვემოთ მოყვანილი არის თვითონ კანტის პორტრეტი და ასევე მისი ცნობილი წიგნის გარეხადა. იგი სრულიად მოულოდნელად მივიდა სწორ ხსნამდე. მისი აზრით ირმის ნახტომი უნდა წარმოადგენდეს ვარსკვლავთა უზარმაზარ ხელთის და გარდა ამისა მისი დამსახურება რას მდგომარეობს. ეს ახსნამი მეტნაკლების სახით ჰქონდა როგორ ზემოთ აღწერილ ვარსკვლავთა. კანტმა დროს ბევრად გაუცრო წინ მოგეხსენებათ იგი ცხოვრობდა 18 საუკუნეში და მან უარაუდა, რომ ჩვენი სამყარო არ უნდა შემოიფარგლებოდეს მხოლოდ ირმის ნახტომში. არამედ შესაძლებელია არსებობდეს კიდევ მრავალი ასეთი სამყარო. ანუ მან ამ ცალკე სამყაროს, ამ ცალკე ელემენტებს უწოდა სამყაროს კუნძულები. და ამრიგად შექმნა კუნძულოვანი სამყაროს თეორია. და ეს ყოველივე მან მოახერხა მაღალი ტექნოლოგიური დაკვირვების არარსებობის მიმართ. და ამრიგად მან რევოლუციური გარდატეხა შეიტანა კაცობრიობის მიერ გარემომცველი სამყაროს აქ. შემდგომი დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ირმის ნახტომის არსის შეცნობაში ეკუთვნის ცნობილ ინგლისელ მოყვარულ ასტრონომს უილიამ ჰერშელს, რომელმაც ააგო იმ დროისათვის უდიდესი ტელესკოპი მეტრი და 26 სანტიმეტრი კონის შემკრების სახით, რომლის საფოკუსო მანძილი იყო 12 მეტრი და მართლაც იმ დროისათვის დიდამს წარმოადგენდა. ქვემოთ მოყვანილი არის თვითონ ჰერშელის პორტრეტი და ასევე
Mes miere este sublele bunului, talii gigante care este. Hersheli am telescopis meșovit ipluda, vasculevis raudenobas, cis scodas obanze, da man anguare rutinului, da hangzeliri, șuromis meșovit, minimo, vasculata, șemte giganazile pacis. Ma, eu arau da rom, il mi snapot, unda conodam sau tobuștu. Ma, plac, est armoade ce mare de bas, inare, ceni galactic, ist, ceisa, unda ceisa des, spiralul stur, rad, nebismieri spiralul galactic, sa fi care se ama asiate. Ma, atat, și da, sunt cum da, cum să-l scamuțe mulțiți, Ești nevoie de asta, arom. Irmis nahtomim atrat în nahopilum fiskisebuli, formis conec arom. Sabolot, amisem un dampi de la armod general. Irmis nahtomim armod gnes, vascule bisa da se dar disks. Romeșit în mod romze, robot se stă firidic în vascule, talusi planetus. Amisem de Asta nu e sampotolul plau, dividul dar ce da, nu s-a pisurat. Mierția ce nu progres, samparos a debulevișis. Meoce sau cum în dețchi, i plevo dar o ceniș galactica, ceniș samparos, se mui cargleman, polo ceni galactica. Sampotolul, cantis, idia, mașin, pehi, ermoid, Ei, zădmetat abstractul e ce nevoie mașină de la astronomie. Martalii astronomii la telescopii smeșobi, da, fixirez, ateulobi, ducnaul, formis tone, isleul, romlevis, felic, haze, iune, capneul, magra, mat arsisini, verde. Mat mie ce trebuie să are este obrolo tam, isleul, vis, epularul, da, ma hasia, tu de lui, Da, verți ar mua dinat, rog, isini. Șeizul va copilu în vartul ăsta, isete uzăr măzare trebuie. Am de vă vorbit să vă mulțumim. Nadalida, ata aș vida tot cum îți dau astăzi, stăbim la paranuma mesnier mahar mesiem, romul sportretis, ca flot, bocuanilin, cam la fără tausit snobili catalog. Romeli țarnu adgindat țazi arsebuli caspașa nisleulele, iroeli. Mașii se vida sur asafi obi. Sada didi raudenovi taris galactice romelis, pentru că ase daite. Magra, misini moxenie buliarian robot, ceni galactici șemadgenel, șoule brunis. Mondemo na saucumis gamalobaši, mesies katalogi didi popularobis sardulobda astronomica šorts. Da, mastan dakavširebuli dasahelebebi bevr galaktik rendešent. Magalita, Andromedas galaktika romelis, čuen mezobe udides galaktika sarmuadis. Ширад агнишаве символот М 31. Инайда иди წარმოადგენდა რიგით 31 ობიექტს მესიას კატალოგი. Უნდა აღინიშნოს აგრეთვე ის ფაქტიც, რომ გერმანულ ენაში, რასაც კი გალაქტიკის აღმნიშვნელ ტერმინად გამოიყენება ნებერ, რაც სიტყვას უკვე ფიქსირებს. Მიუხედავად იმისა, რომ ანდრომედას ნისლეულის დანახვა შეუიარაღებელი კვალიფიკაცია შეიძლება, და ამისათვის სრულებითაც არა საჭირო ტელესკოპი, ისტორიულად
აი შუა საუკუნეებიდან შემოჩამის ერთადერთი თანახატი, რომელიც ეკუთვნის ცნობილ სპარსელ ასტრონომს და ფილოსოფოს და პოეტს აუგუსტუსს. და ეს თანახატი შესრულდა 1000 საუკუნეში. თუმცა სუფის არავითა პრაქტიკულად არავითა რეკომენდარი არ გაუკეთებია ამ ზეციური ობიექტის ბუნებისთვის. განსხვავებული სტრუქტურის მქონე ნისლეულების არსებობა პირველად სიამცნიამ და აკურატებამ გაამახვილა ცნობილმა ინგლისელმა ასტრონომმა, ინჟინერმა და საზოგადო მოღვაწემ უილიამ პარსონსმა, რომელიც ცნობილი არის როსის მესამე გრაფის სახელითაც. და იგი წარმოადგენდა ინგლისის პარლამენტის წევრს და სხვათა შორის საკმაოდ აქტიურ წევრს 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში. 1845 წელს მან ააგო იმ დროისათვის უდიდესი ტელესკოპი, რომლის საპირე დიამეტრი იყო 1.83 სანტიმეტრი და მას უწოდა ლევიტანი, რაც მომდინარეობს ბიბლიიდან და იგი პრაქტიკულად ლევიტანელთა ტომის გიგანტების პროტოტიპს წარმოადგენდა. მან ამ ტელესკოპით ჩაატარა დაკვირვებები და დააფიქსირა კასკასა ნისლეულები M23, M41 და M100. გააკეთა მათი ჩანახატები, სადაც ასპარად ჩანს ამ ნისლეულთა სპირალები. მარცხნივ მყოფ ფოტოგრაფიაზე მოყვანილი არის სწორედ მისი ტელესკოპის, ლევიტანის, გამონასახი, ხოლო მარტინ კიდევ სწორედ ამ პარსონსის მიერ გაკეთებული, ეგრეთ წოდებული მორების გალაქტიკის ჩანახატი. ამის შემდგომ, 19 საუკუნის მეორე ნახევარში, მოყვარულმა ინგლისელმა ასტრონომმა უილიამ ჰიგინსმა, რომელიც პორტრეტი მოყვანილი არის აქ, შეამჩნია, რომ ანდრომედას გალაქტიკის სპექტრი საერთოდ აქ გაუდგა სხვა მაგალითად პლანეტის სახის ნისლეულთა ემისიურ სპექტრს და უფრო მეტ მსგავსებას იჩენდა ჩვეულებრივი ვარსკვლავის სპექტრის მიმართ. ანუ ჩვენ საფრთხე ჰქონდა უკვე ამ ნისლეულის პეკულა გამორჩეული მაგრამ ბუნების დადგენა ცხადია ამ ეტაპზე ვერ მოხდა. საერთოდ ასტრონომიაში ფოტოგრაფიის დანერგვის შემდეგ სულ უფრო და უფრო გახშირდა აი ასეთი სპეკულარული ნისლეულების აღმოჩენა, რომელზეც კაფიოდიდან და სპირალური სტრუქტურა. ამ მხრივ განსაკუთრებით აღსანიშნავი არის ედვარდ ჰილერისა და ჰებერ ქერტისის დაკვირვებები, რომელიც ჩატარებული იქნა ქროსლის 90 სანტიმეტრიანი რეფლექტორის მეშვეობით ფილიპის ობსერვატორიაში, რომელიც მდებარეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში. დაკვირვებები ჩატარდა 1900 წლის მახლობელ ხანაში. პლანეტსახის ნისლეულებისაგან ამ ობიექტების სპექტრულმა განსხვავებამ წარმოშვა ორი ჰიპოთეზა. მეცნიერთა ნაწილი ვარაუდობდა, რომ ესენი უნდა ყოფილიყვნენ ვარსკვლავთა ისეთივე დამოუკიდებელი სისტემა, როგორიც არის ჩვენი გალაქტიკა, და ისინი მიუბრუნდნენ კანტის ჰიპოთეზა კუნძულოვანი სამყაროს შესახებ. ხოლო მეცნიერთა მეორე ნაწილი ვარაუდობდა, რომ ესენი უნდა ყოფილიყვნენ
ჩამოყალიბების პროცესში მყოფი პლანეტური სისტემები და ისინი იშველიებენ ლაპლასის თეორიას. მაგრამ მეოცე საუკუნის დასაწყისიდან სულ უფრო და უფრო მეტი ასტრონომი უჭერდა მხარს კანტის ჰიპოთეზას, კუნძულოვანი სამყაროსთვის. ისტორიული აღმოჩნდა სამეცნიერო სიმპოზიუმი, რომელიც შედგა 1920 წლის 26 აპრილს. ბუნებისმეტყველების ისტორიის სმითსონის მუზეუმის ერთ-ერთი აუდიტორია. აქ გახლავთ მოყვანილი სწორედ ამ აუდიტორიის სურათი. და ამ სიმპოზიუმის მსვლელობისას ერთმანეთს დაუპირისპირდა იმ დროის ორი გამოჩენილი ასტრონომი: ჰარლოუ შეპლი და ჰებერ ქერტის. და ისინი გახდნენ წარმომადგენლები, ლიდერები, ორი ერთმანეთის იმათ დაპირისპირებული თეორიისა. ერთი თეორია ამტკიცებდა, რომ ირმის ნახტომი წარმოადგენს ვარსკვლავთა ერთადერთ სისტემას სამყაროში, ხოლო მეორე ნაწილი კიდევ კანტის ჰიპოთეზის მიხედვით. ჰარლოუ შეპლი წარმოადგენდა პირველი ჰიპოთეზის მომხრეთა ბელადს, ისე რომ ვთქვა. და მას მიაჩნდა, რომ ანდრომედა მისეული მსგავსი ობიექტები მხოლოდ და მხოლოდ წევრი არის ჩვენისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ობიექტებამდე მანძილი უნდა ყოფილიყო მილიონობით სინათლის წელი. ჩვენ დავიხსენოთ, რომ სინათლის წელი წარმოადგენს იმ მანძილს, რასაც ელექტრომაგნიტური გამოსხივება გადის ერთი წლის განმავლობაში. და იგი არის 10^13 სანტიმეტრის რიგის. მილიონობით სინათლის წლის მანძილები იმ დროისათვის წარმოადგენდა წარმოუდგენელ მანძილებს. და შეპლის მომხრეებს ასეთი მანძილების არსებობა სამყაროში იმეცდათ უასახოდ. მაგრამ ჰებერ ქერტის კუნძულოვანი სამყაროს წარმომადგენლებთან მეთაურს კიდევ თავისი არგუმენტები ჰქონდა თავისი ჰიპოთეზის სისტემის დასამტკიცებლად. კერძოდ, მან ჩაატარა ინტენსიური კვლევები ანდრომედას გალაქტიკაში, ცვალებადი ვარსკვლავების მიმართ. და მან დაადგინა, რომ ანდრომედას გალაქტიკაში გაცილებით უფრო მეტი სიხშირე ინთება მძიახალი ვარსკვლავები, ვიდრე ჩვენ გალაქტიკაში. მან გადაამოწმა თუ რამე ისტორიული ჩანაწერი არსებობდა უცხოვარი დროიდან მოყოლებული 1920 წლამდე მძიახლების ამბების შესახებ. და მან აწამოაყენა ასეთი არგუმენტი: თუ ანდრომედას გალაქტიკა წარმოადგენს ჩვენი ანდრომედას მისლეული ჩვენი გალაქტიკის ნაწილი წარმოადგენს, რატომ უნდა ირთებოდნენ ვარსკვლავები ზიახალი ვარსკვლავები გაცილებით დიდი სიხშირით, ჩვენი გალაქტიკის ძალიან მცირე ნაწილი? აი, რით არის ეს ასეთი განსხვავება? იგი ამტკიცებდა, რომ ანდრომედას მსგავსი წარმოადგენს დამოუკიდებელ გალაქტიკას. მისი ასაკი განსხვავებული არის ჩვენი გალაქტიკის ასაკისაგან. იგი უფრო ახალგაზრდა უნდა იყოს და შესაბამისად გაცილებით დიდი უნდა იყოს. ამის გამო ზიახალი ვარსკვლავების ანთებების სიხშირე.
Thelma am conferenciam chaiara isero astronomii consensusam de beri. Robert Tessin a bismiere samitsmiro conferencia. Taurdeba inguara toro khodeba dasquliti moksenebis tsar. Romelis წარმოადგენს კონფერენციის თემატიკის მიმართ არსებულ სიტუაციას, ბოლო შედეგებს, ჩამოყალიბებულ იდეებს, შეხედულებებს, თეორიებს. და ეს კონფერენცია ისე დამთავრდა, რომ აი ასეთი დასკვნითი მოხსენება არ ხდებოდა. Ამის შემდეგ ორ დაპირისპირებულ ბანაკს შორის ბრძოლა გაგრძელდა. ბრძოლა რა თქმა უნდა ჩხალებთან თავდაპირველი. ეს წარმოადგენდა იდეას და ომს. მაგრამ დაპირებით მონაცემები უკვე უჩვენებდნენ, რომ სწორი უნდა ყოფილიყო სწორედ კუნძულოვანი სამყაროს ჰიპოთეზა. Ამის შემდგომ გამოქვეყნდა ცნობილი ამერიკელი ასტრონომის ვესტო მელვინ სლაიფერის შედეგები, რომელმაც მიიღო სპირალური მისლეულების სპექტრი, რომლებიც ყველა ობიექტის შემთხვევაში უჩვენებდნენ სპექტრული ხაზების წანასწორებას, წითელი უბისა. Და ანუ ეს ნიშნავდა, რომ ეს ობიექტები ეს დასკვნა ემყარება ეგრესოდებულ დოპლერის ეფექტს. საერთოდ ლაბორატორიულად დადგენილი არის ნებისმიერი ქიმიური ელემენტის და ფენაერთის გამოსხივების ტალღის სიგრძეები. Მაგრამ თუ გამოსხივების წყარო ვიახლოვდება, შორდება, შესაბამისად ამათული სპექტრული ხაზების ტალღის სიგრძეები წაინაცვლებს ლაბორატორიული მნიშვნელობის. Კერძოდ, თუ გამოსხივების წყარო ვიახლოვდება, მაშინ გვაქვს სპექტრული ხაზების წანაცვლება სპექტრის მოკლე ტალღოვანი, ანუ ლურჯი უბისა. Და შესაბამისად დამკვიდრა ტერმინი ლურჯი წანაცვლება. Მაგრამ თუ ობიექტები შორდება, მაშინ გვაქვს საპირისპირო სურათი. ყველა სპექტრული ხაზი წაინაცვლებს სპექტრის წითელი უბნის, ანუ გრძელ ტალღოვანი უბნის. ამის გამო გვაქვს ტერმინი წითელი წანაცვლება. თუმცა ეს შესაძლებელი იქნებოდა ერთადერთ შემთხვევაში, თუ ეს მისლეულები წარმოადგენენ დამოუკიდებელ სტრუქტურულ ერთეულს და იგი არ მიეკუთვნებოდნენ ჩვენ კალთებს. მაგრამ სლაიფერის ნაშრომი მოიცავდა მხოლოდ რამდენიმე ობიექტის მიმართ ჩატარებულ კვლევას და მან ოპონენტები ეს არგუმენტი იყო ასეთი, რომ შესაძლებელი იყო, რომ არსებობდნენ გალაქტიები, რომელსაც პირიქით ლურჯი წანაცვლება ექნებოდა. და ამის შემდგომ კუნძულოვანი სამყაროს ჰიპოთეზას რეალური გამარჯვება მოუტანა გამოჩენილმა ამერიკელმა ასტრონომმა ედვინ პაუელ ჰაბლმა, რომელმაც იმ დროისათვის არსებულ ყველაზე დიდ ტელესკოპის მეშვეობით, მაუნტ ვილსონის ობსერვატორიაში არსებულ 2 მეტრ ნახევრიანი ჰუკერის ტელესკოპის მეშვეობით ჩაატარა დაკვირვებები სპირალურ მისლეულებზე. მოყვანილი არის მარტინ ჰაბლის პორტრეტი და აგრეთვე ჰუკერის ტელესკოპის სურათი.
მან შეისწავლა დიდი რაოდენობით სპირალური ნისლეულები. Და ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ პრაქტიკულად ყველა გალაქტიკა შემოხვდება. Spectrele ucenebden zifel da. Garda amisa, Hubble-ma, şey savla, şedarebit, aflom op misleulet şi arsebuli, cepeyi de bis var, ipis svaleba du var skulabedi. Da es var skulabedi rita amisa. Ისინი განიცდიან პულსაციური ტიპის თვალებადობებს და მათ გააჩნიათ პულსაციის პერიოდი. ეს პერიოდი დაკავშირებული არის ვარსკვლავის აბსოლუტურ სიდიდესთან. მაგალითად, 1908 წელს ქალმა ასტრონომებმა ჰენრიეტა ლევიტმა და ენი კენონმა დაადგინეს პერიოდი, სადაც ნათობის დამოკიდებულება, რომ ვიზუალურ ფერში არსებული აბსოლუტური ვარსკვლავების სიდიდე ტოლი არის მინუს 2.75 მიასები გამრავლებული ლოგარითმის ფუძით პერიოდისა, რომელიც გამოხატულია დღეებში, მინუს 1 და კიდევ თელამ გამოსახულებას კიდევ გამოკლებული 4.5 მიასებით. ხოლო აბსოლუტური ვარსკვლავების სიდიდე კიდევ მანძილსა და ხილულ ვარსკვლავიან სიდიდეს უკავშირდება შემდეგი გამოსახულების მეშვეობით. რომ აბსოლუტური ვარსკვლავების სიდიდე უდრის ხილულ ვარსკვლავიან სიდიდეს გამოკლებული 5-ჯერ ლოგარითმის ფუძით ერისა, სადაც ერი არის ობიექტამდე მანძილი და გამოხატული კილოპარსეკი. მოგახსენებ, რომ პარსეკი წარმოადგენს 3.26 მიასებს სინათლის წელს. და კილოპარსეკი კიდევ წარმოადგენს 1000. ამ დამოკიდებულების გამოყენებით შედგენილი იქნა დიაგრამა, რომლის ვერტიკალურ ღერძზე დატანილი იქნა ცეფეიდების აბსოლუტური ვარსკვლავიერი სიდიდე, ხოლო ჰორიზონტალურ ღერძზე დატანილი იქნა ცვალებადობის პერიოდი და შესაბამისად მიღებული იქნა ვიწროება. ეს დამოკიდებულება პირველ რიგში მიღებული იქნა ჩვენი გალაქტიკის კაში არსებული ცეფეიდების. მაგრამ ასტრონომებმა ჩათვალეს, რომ ეს წარმოადგენს ცეფეიდთა უნივერსალურ ღირსებას, რაც ნებისმიერ გალაქტიკაში რაც რეალურად მართლა წასულია. და შესაბამისად დიაგრამის მარცხენა ნაწილში მოყვანილი არის მაგალითად მაგელანის ცირე ღრუბელში არსებული ცეფეიდების პერიოდი აბსოლუტური ვარსკვლავების სიდიდეს შორის დამოკიდებულებამ, ხოლო მარცხენა ნაწილში კი მოყვანილი არის მაგელანის დიდ ღრუბელში არსებული ცეფეიდებისთვის იგივე დამოკიდებულება. და ეს ნახაზი ამოღებული არის მეტიუსონის, ფორდისა და ვიშვანათანის 1981 წლის ნაშრომიდან, როგორც ერთ-ერთი ტიპიური ნიმუში ცეფეიდებში არსებული აბსოლუტური ვარსკვლავიერი სიდიდისა და ცვალებადობის პერიოდის დამოკიდებულების. ჰაბლმა ლივიტისა და კენონის მიერ მიღებული კანონზომიერება გამოიყენა
მის მიერ დაბრუნებულ სპირალურ გალაქტიკებში არსებული ცეფეიდებისათვის გამოთვალა მანძილი მოცემულ ობიექტებამდე და აღმოჩნდა, რომ სწორედ ჰქონდა მილიონობით სინათლის წლების მანძილები, რაც წარმოუდგენელი იყო იმ დროის ასტრონომებისთვის. აღმოჩნდა, რომ ანდრომედას ნისლეული ჩვენგან დასრულებული იყო დაახლოებით 2 მილიონი სინათლის წლების მანძილზე. სხვები უფრო კიდევ სხვეულს წარმოადგენდნენ, ხოლო მაგელანის ბრუბლები კიდევ შედარებით ახლომდებარე გალაქტიკები აღმოჩნდნენ და როგორც შემდგომში გამოიკვლია, ისინი წარმოადგენენ ჩვენი გალაქტიკის თანამშრომელს. ამრიგად გაირკვა, რომ გენიალური ფილოსოფოსი კანტი მართალი იყო და 25 წლის მეცნიერმა ედვინ პაულერ ჰაბლმა ეს თავის აღმოჩენები 1925 წელს მოხსენების სახით წარმოადგინა ამერიკის ასტრონომიული საზოგადოების შეხვედრაზე. იმ დროისათვის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ასტრონომის ზემოთ ხსენებული არროუ შეპლის მძაფრი წინააღმდეგობის მიუხედავად, მეცნიერთა უდიდესმა ნაწილმა აიტაცა და მიიღო ჰაბლის აღმოჩენა. ამის შედეგად ძირფესვიანად შეიცვალა კაცობრიობის წარმოქმნა ჩვენი გარემოს ძველი სამყაროში. გაირკვა, რომ ძველი სამყარო არ შემოიფარგლება მხოლოდ ან მხოლოდ ფილმის ნახვით, არამედ სამყაროში არის უამრავი სხვა კაცი. ამის შემდგომ ჰაბლმა წარმატებით განაგრძო გალაქტიკების აღმოჩენა. მათი ფორმების მრავალფეროვნების გამო 1926 წელს შემოიღო კლასიფიკაციის სქემა, რომელიც სამეცნიერო ლიტერატურაში ცნობილი არის. ჰაბლის მიმდევრობის და ამ კლასიფიკაციას დღესაც გაბატონებული მდგომარეობაა.